და კვლავ უბრუნდებით ახალ მინისტრთა კაბინეტს. საკანონმდებლო ორგანოში ახალ მინისტრთა კაბინეტზე შეფასებებს აკეთებენ თუ რასაცხადებენ დეპუტატები. ამას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუვაძგან შევიტყობთ. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახტორნიკე, მოგესალმებით. უკვე შემოსულია პარლამენტში მინისტრთა ახალი შემადგენლობის და უკვე ცნობილია და დარეგისტრირებულია ბიუროს ხდომაზე. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, სულ ხუთი ცვლილება შევიდა მინისტრთა კაბინეტში. ერთ-ერთი მათგანი, ერთადერთი მინისტრი კი, რომელმაც თანამდებობა ვერ შეინარჩუნა, ეს არის კობასუბელიანი, ლტოლვითა და განსახლების მინისტრის თანამდებობა დალი ხომერიკმა დაიკავა, რომელიც აქამდე აფხაზეთის მთავრობაში მუშაობდა და მას განათლებისა და მეცნიერების მინისტრის თანამდებობა ეჭირა. როგორც ოპოზიციის წარმომადგენლებიც ლებია პარლამენტში აცხადებენ, ისინი მხარს არ დაუჭერენ მინისტრთა განახლებულ შემადგენლობას, რათა არაპირებენ, რომ აიღონ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. რაც შეეხება ბაჩუ ახალაიას და შაშკენს, ეს მიუთითებს იმაზე, რომ იგი გამოდის ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით საბრძოლო შემადგენლობით. უკან დახევას ისინი არაპირებენ, მათ შორის ადამიანის უფლებათა ფუნდამენტალური უფლებების დარღვევის გზითაც, რომლის დაცვის გარანტი ამ შემთხვევაში ამ უფლებების დარღვევისა გვევლინება თავად პრემიერი მერაბიშვილი. დღესვე პარლამენტში ასევე წარმოდგენილია უკვე მთავრობის სამოქმედო გეგმას და შვიდგვერდიანი გეგმის სახელწოდება უფრო მეტი ხალხს და მათი ძირითადი პრიორიტეტებია, როგორც მთავრობის საპარლამენტო მდივანი გიახუროშვილი აცხადებს. მისი ძირითადი პრიორიტეტებია დასაქმება, სოფლის მეურნეობა და ჯანდაცვა. ოპოზიცია კი ამ შემთხვევაში ეჭვის თვალით უყურებს მთავრობის გეგმას და როგორც ისინი აცხადებენ, თუ კი პრეზიდენტმა აქამდე ქრისტიან დემოკრატების დაპირებები დათვალა და მან 10 მილიარდ შეადგინა, ახლა უკვე ქრისტიან დემოკრატები თვლიან მთავრობის სამოქმედო გეგმას და იგი კიდევ 10 მილიონით გაიზარდა და სულ 20 მილიარდი შეადგინა. დღეს უკვე პარლამენტში ინიცირებული გახლავთ საქართველოს მთავრობის სამოქმედო პროგრამა, რომელსაც ჰქვია უფრო მეტი სარგებელი ხალხს, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ წარმატებული რეფორმის შედეგი, ნებისმიერი რეიტინგის მონაცემი, რომელიც საქართველოს გააჩნია, უნდა აისახოს ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე, უნდა აისახოს ცალკეულ ოჯახების კეთილდღეობაზე. და ეს არის საკმაოდ კონკრეტული გეგმა, საკმაოდ კონკრეტული სტრატეგია. თუ კი ისეთი ადამიანები, როგორც არის ივანიშვილი, მერაბიშვილი, სააკაშვილი და შემდეგ, რომელთაც შემოვლომთა შემოსავლები დაახლოებით წარმოდგენა გვაქვს, თუ კი ისინი გადაიხდიან იმაზე მეტ, ვიდრე იხდიან ჩვეულებრივი ადამიანები, დარწმუნებულია, რომ ეს ფული გაჩნდება. მაგრამ და ეს არის სოციალური საბაზრო ეკონომიკა, მაგრამ ერთდროულად დაბალი გადასახადები და ამდენი ხარჯები ეს ბიუჯეტს დაანგრევს. ჩვენ თავაზობთ სწორედ ამ გეგმას, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი კონკრეტული გაწერილი, მაგრამ ასევე ვასახელებთ წყაროებს, ასევე ვასახელებთ, როგორ უნდა დაიხარჯოს. მე ანალოგიური ვერ დავინახე მთავრობის დღევანდელ, ასე ვთქვათ, პროგრამაში. მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობის განხილვა დღის პირველ ნახევარში კომიტეტებში დაიწყება და უკვე დღის მეორე ნახევარში ფრაქციები მოისმენ და ფრაქციების წარმომადგენლები დაუსვავენ ახალ მინისტრებს შეკითხვებს. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დღეს პარლამენტში ასევე ვანო მერაბიშვილსაც ელოდებიან, მინისტრთა ახალი კაბინეტით უკვე და მისი გუნდის ახალ წევრებთან ერთად. უკვე დღის ბოლოს კი შემაჯამებელი ბიუროს ხდომა გაიმართება და ხვალდილით უკვე მინისტრთა განახლებულ კაბინეტს სესიაზე გაიტანენ განსახილველად. მადლობა ნოდარ. საკანონმდებლო ორგანოდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. შეფასებებს აკეთებენ არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებიც. პოლიტიკოსების განცხადებით, მინისტრთა კაბინეტში ცვლილებები მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. მე ნამდვილად ვერ მოვიწონებ ბატონი ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრად დანიშნვას. მე ველოდი აქ ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, გაწონასწორებულ და დემოკრატიულ ჭალებში ხელმძღვანელს. არ ვიცი, ნახოთ როგორ წარმოაჩენს თავს, თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს ჩემთვის არის გარკვეული სიგნალი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო გააგრძელებს უფრო ძალისმიერი მეთოდებით მოქმედებას. ხელისუფლების გადაადგილებები არაფერს არ შეცვლის ამ ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად არ შეიცვლება ხელისუფლება. და ეს აუცილებლად მოხდება ოქტომბერში, ერთი მინისტრის მეორის ჩანაცვლება ნამდვილად ვერაფერს ვერ შეცვლის. უბრალოდ ფაქტია და დასტურია იმისა, რომ რეალურად პოლიციური სახელმწიფო და რეჟიმი, რაც აქამდეც არსებობდა, კიდევ უფრო ალბათ აქტიურ ფაზაში შევა ამ ქვეყანაში.